თავდაპირველად საუბარი დავიწყოთ მოდი თხილის კულტურასთან დაკავშირებით. ჯერ კიდევ ზამთარია, თუმცა სამუშაოები გასატარებელი არის უკვე ამ პერიოდში. რო ვისაუბროთ უფრო კონკრეტულად, რა ტიპის ღონისძიებებია და რატომ ზუსტად ახლა? თხილის ბაღებში არის ის პერიოდი, როდესაც კვირტის ფორმირება მიმდინარეობს, ფაქტიურად უკვე დაწყებულია კვირტის ფორმირება. და აი ამ პერიოდში ჩვენ რეკომენდებული გვაქვს პირველი შესხურება თხილის გულის სიდამპლის გამომწვევი ბაქტერიული და სოკოვანი დაავადების საწინააღმდეგოდ სპილენძის შემცველი პრეპარატებით. ეს იმიტომ ხდება, რომ არ დაგროვდეს ბაქტერიული და სოკოვანი ინფექცია და შემდეგ უკვე, როდესაც კვირტი გაიხსნება, აი იმ მომენტში არ მოხდეს მისი კვირტის შეწყვეტა და დასენიანება. ასე რომ პირველი წამლობა ზუსტად ეხლა არის ჩვენს მიერ რეკომენდებული და მინდა შევახსენო ფერმერებს და ყველა დაინტერესებულ პიროვნებას, რომელსაც აქვს თხილის ბაღი და ამ კულტურით არის მის მოყმოვლა-მოყვანით დაკავებული, უნდა შევახსენო, რომ აი ჩვენს მიერ დარიგებული თხილის ფენოკალენდარული დაცვის ფენოკალენდარული სქემა, რომელიც ფაქტიურად ყველა, როგორც ძირითადად დასავლეთ საქართველოში, რა თქმა უნდა, სამივე რეგიონში დაურიგდა ფერმერებს და აქ არის ხაზგასმით აღნიშნული, რომ პირველი წამლობა გაზაფხულზე უკვე ტარდება ამ დროს, დაახლოებით თებერვლის ბოლოს, მარტის დასაწყისში და აუცილებელია სპილენძის შემცველი პრეპარატების შესხურება. კი, ზოგადად ამ განრიგზე მოგვიანებით კიდე დაუბრუნდებით, ვთქვათ, იმ კალენდარულ სამუშაოებზე, რაც არის ჩასატარებელი, თუმცა მე მინდა ვისაუბროთ წინა წელს გამოცდილებასთან დაკავშირებითაც. წინა წელს, ვთქვათ, ქონდა ფაროსანას პრობლემა თხილის კულტურაში და ასევე იყო სხვა პრობლემებიც. რატომ ესე რომ ვთქვათ, ბრჭყალებში დაბრალდა ყველაფერი ფაროსანას და იყო თუ არა რეალურად ის მთავარი ფაქტორი, რამაც წინა წელს განაპირობა წარმოების რაოდენობის შემცირება, თხილის ხარისხის გაუარესებაც და მათ შორის ამან გავლენა მოახდინა ექსპორტთან დაკავშირებითაც, შემცირდა ექსპორტი. დიახ, მე ჩვენს მეცნიერებს მინდა დავეთანხმო, რომ ეხლა თვალხილული არ არის ეს დაავადება, მაგრამ ამიტომ ვაფრთხილებ ჩვენ და ვეუბნებით, რომ ეხლავე უნდა დაიწყოს მუშაობა, ეს ლაბორატორიული კვლევებით უნდა დადასტურდეს, მაგრამ ამის მაღალი რისკი არსებობს. ფაროსანას იმიტომ დაბრალდა, სავარაუდოდ, რომ ფაროსანა არის თვალხილული, ყველა ხედავს ამას და ეგონა, რომ მხოლოდ ფაროსანამ დააზიანა ჩვენი მოსავალი, მაგრამ ეს ასე არ არის. ჩვენი დათვლებით ფაროსანას წილი ამ დაზიანებაში არის მაქსიმუმ 10%. დანარჩენი მიზეზი გახლავთ არასწორი აგროტექნოლოგიური პროცესი, არადროულად შეწავლა თვითონ ფერმერების მფლობელების მიერ და სხვა სოკოვანი დაავადებები და ასევე შაშან იყო ძალიან მაღალი ნალექები დასავლეთ ზონაში, რამაც სწორედ გამოიწვია სოკოვანი დაავადებების და ბაქტერიული დაავადებების გამრავლება. ჩვენ ახსენეთ ბოლოს, რომ ნალექები იყო, წინა წელს სიდამპლემაც იჩინა თავი დასავლეთ საქართველოში. თუ შეიძლება ამაზეც რომ ვისაუბროთ რამდენიმე სიტყვით, ვთქვათ, რა ძირითადი პრობლემები იყო ამ დაავადებების კუთხით თხილში? ბოლო, არა მარტო წინა წელს, ბოლო ორი წლის განმავლობაში, განსაკუთრებით დასავლეთ საქართველოში და ასევე ზუგდიდის და მუნიციპალიტეტის დაბალი ზონის სოფლებში აღინიშნებოდა ძალიან დიდი ტენი და ამის გამო მოხდა სოკოვანი და ბაქტერიული დაავადებების ძლიერი გავრცელება. რა თქმა უნდა, იმის დამიხედვით თუ რომელ ზონაშია მოთავსებული თხილნარი, ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. აი ამის გამო ვართ ჩამოსული სოფლის სამეურნეობის სამეცნიერო კვლევითი ცენტრის მცენარეთა ინტეგრირებული დაცვის კვლევის დეპარტამენტის თანამშრომლები და ჩვენი მიზანი არის ზუსტად ის, რომ სხვადასხვა ზონის მიხედვით გავარკვიოთ რა მდგომარეობა, სად, როდის, რომელ ფენოკალენდარულ ვადაში უნდა მოხდეს ზუსტად ამ დაავადებების საწინააღმდეგო შესხურებები. რაც შეეხება შარშანდელ და აი ამ ბოლო ორ წელს,
რა თქმა უნდა, ერთ-ერთი ყველაზე ისეთი ინდიკატორი იმისა, რომ მართლაც ძალიან დიდი ტენი იყო, ამის ინდიკატორი იყო ზუსტად სოკოვანი დაავადების, როგორც ნაცრის ძალიან დიდი რაოდენობის გავრცელება. მოგესწრებათ, ფაქტიურად ჩვენმა ფერმერებმა აქამდე იცოდნენ დაავადებებიდან მხოლოდ ნაცარ. თუ რამე აწუხებდათ ფერმერებს, აწუხებდათ ძირითადად მავნებლები, როგორც არის თხილის კვირტის ტკიპა, როგორც არის შავი ხარაბუძა და საუბედუროდ ბოლო წლებში გამოჩენილი და გამრავლებული ქერქიჭამია ხოჭო, ამბროზიის ხოჭოს რო ეძახიან მოსახლეები. და ფაქტიურად დაავადებებს არანაირი ყურადღება არ ექცეოდა. ბოლო რამოდენიმე წლის განმავლობაში დაიწყეს პირველი შეხვედრები ნაცრის საწინააღმდეგო, იმიტომ რომ ნაცარი ჩანდა და ფაქტიურად ეს დაავადება მიჩნეული იყო, რომ მხოლოდ ნაცარი უჩნდება დაავადებიდან. არა და ბოლო უკვე ორი წელია ნაცართან ერთად აი სოკოვანი, დანარჩენი სოკოვანი დაავადებით და რა თქმა ბაქტერიული დაავადებები. ბაქტერიული დაავადებიდან მე გამოყოფდი ბაქტერიოზეს, მაგრამ ამას ერთად ბაქტერიული სიდამწრე ქვია, უფრო კონკრეტულად კი თხილის ჩენჩოს ბაქტერიული სიდამწრე, რომელსაც აქვს ძალიან დამახასიათებელი სიმპტომები, თუმცა რა ვიცი, თუ გვექნება საშუალება, როდესაც ეს სიმპტომები კარგად გამოიკვეთება, მაშინ რომ ვაჩვენოთ, იმიტომ შეიძლება ადრე არის, აი მაშინ რომ ვაჩვენოთ ფერმერს. კი, რა თქმა უნდა, ჩვენ მთელი წლის განმავლობაში აქტიურად ვიქნებით ჩართული ზოგადად მედია კამპანიის ფარგლებში. ამ ყველაფერში გასულ წელს ერთ-ერთი მთავარი პრობლემა ჩვენი რეგიონებში ვიზიტის დროს გამოვლინდა ის, რომ აღმოსავლეთ საქართველოსგან განსხვავებით დასავლეთ საქართველოში შეწამის კულტურა იყო შედარებით ნაკლები, ვთქვათ, მოსახლეობა უფრო მეტად მინდობილი იყო პირდაპირ, ვთქვათ, ბუნებაზე და არ აქცევდა იგივე აგროვადებს, ყურადღებას და ასე შემდეგ. მე სპეციალისტებთან გადავალ ამ შემთხვევაში, კითხვით, მაინტერესებს, ვთქვათ, რამდენად მნიშვნელოვანია აგროკალენდარულ ვადებში ჩატარება შეწამთვის სამუშაოების და თქვენ როგორ ფიქრობთ, რამდენად გვაქვს პრობლემა შეწამის კულტურის ზოგადად? აუცილებლად უნდა ჩატარდეს წამლობა დროულად. თუ წამლობა დროულად არ ჩატარდა იმ ფენოკალენდარული სქემის მიხედვით, ისეთი შედეგი არ ექნება ნამდვილად. და ამიტომ უნდა, ესე იგი, ეს ბუკლეტები, რომელიც დამზადებული არის ჩვენი სამეცნიერო ცენტრის მიერ, იმის გათვალისწინებით უნდა მოხდეს წამლობები აუცილებლად. საქართველოში თხილის წარმოება ბოლო პერიოდში განსაკუთრებით პოპულარული გახდა იქედან გამომდინარე, რომ თქვათ, გაიზარდა საექსპორტო პოტენციალი, მათ შორის ევროპის ბაზრებზე და ასე შემდეგ. მე მაინტერესებს კონკრეტულად, მათ შორის წინა გასულ წელს იყო პრობლემა აფლოტოქსინებთან დაკავშირებითაც, ამას საკმაოდ დიდი აჟიოტაჟი მოყვა, ასე შემდეგ. რა კრიტერიუმებს უნდა აკმაყოფილებდეს თხილი, რომ ის იყოს საექსპორტო ბაზრისთვის განკუთვნილი და შესაბამისი? ძალიან მნიშვნელოვანია, მადლობა ამ შეკითხვისათვის. დაახლოებით ორი წლის წინ ჩვენ მივიღეთ ტექნიკური რეგლამენტი. მოიხსენებათ, ევროპაში იყო რამდენიმე შემთხვევა ფალსიფიკაციის სამწუხაროდ, აფლატოქსინიც აღმოჩნდა და ასევე იყო მიწისთხილი შერეული და მივიღეთ ჩვენ ნოტიფიკაციები ევროკავშირიდან, ამიტომ ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ დაგვერეგულირებინა გარკვეულწილად ეს დარგი, მივიღეთ თავრობის დადგენილი ტექნიკური რეგლამენტი და შედეგი ცალსახად სახეზეა. თუ მაგალითად 2016 წელს აფლატოქსინების შემთხვევით რასფის სისტემით, ევროპის საგანგაშო სტრაფის სისტემით 9 შემთხვევა იყო, უკან შეტყობინება იყო და უკან გამობრუნდა ეს პროდუქცია და 3 შემთხვევა იყო მიწისთხილის შერევისა, ფალსიფიკაციისა 2017 წელს, სულ 3 შემთხვევა იყო რასფის შეტყობინება აფლატოქსინთან დაკავშირებით, ხო, რომ 0 იყო თხილის ფალსიფიკაციის საკითხი. ეს ალსახაა, რომ უკვე რეგლამენტმა იმუშავა. მე მინდა აღვნიშნო, რომ ყველა თხილის საექსპორტო პარტია მოწვევა სურსათის ეროვნული სააგენტოს ინსპექტორების მიერ, ყველა პალეტი ილუქება სახელმწიფო ლუქით და სწორედ ასე გადაკვეთავს ის საზღვარს, რაც რამაც აამაღლა ნდობა ქართული თხილის მიმართ, გააჩინა მოთხოვნა მსოფლიო ბაზრებზე და ფასიც გარკვეულად დასტაბილურდა და ოდნავ გაიზარდა კიდევაც. დამატებით ჩვენ ამისად წელს შემოვიღეთ და ექსპორტიორ ქარხნებს მოეთხოვებათ, რომ ჰქონდეთ დანერგილი ჰასპის სისტემა, რაც კიდევ ერთი ბერკეტია იმისა, რომ ჩვენ არ გაგვეპაროს ცუდი თხილი საექსპორტო ბაზრებზე. რა თქმა უნდა, ჩვენ ადგილობრივ ბაზრებზეც ვახდენთ ინსპექტირებას და შემოწმებას და არც ადგილობრივ ბაზრებზე არ უნდა იყიდებოდეს ეს პროდუქცია. აი ამ რეგულირებამ მიაღწია ეს, რომ ჩვენ შევინა აღვადგინე და შევინარჩუნეთ რეპუტაცია ქართული თხილისა და სავარაუდოდ ხელმძღვანელობის გადაწყვეტილება ესეთი გახლავთ, რომ ეს კიდევ უფრო უნდა გამკაცრდეს და ასე გაგრძელდეს, რომ ჩვენ შევინარჩუნოთ მსოფლიო ბაზრები.
მსოფლიო ბაზრების შესანარჩუნებლად ვთქვათ, სწორედ აგროკალენდარულ ვადებში ჩატარებული სამუშაოები არის მნიშვნელოვანი. ჩვენ ვისაუბრეთ ახლა ამ პერიოდში, ვთქვათ თებერვლის ბოლოს, მარტის დასაწყისში ჩატარებულ სამუშაოებზე. რა ნაბიჯებია შემდგომ გადასადგმელი, რომ მივიღოთ ხარისხიანი პროდუქცია? ეს იყო პირველი შესხურება, ანუ პირველი შესხურება, მის რეკომენდაციას ვიძლევით ახლა აი ამ პერიოდში, ანუ თებერვლის ბოლოს, მარტის დასაწყისში. ხოლო მეორე შესხურება უკვე რეკომენდებულია ჩვენს მიერ ჩატარდეს იმ პერიოდში, როდესაც თხილნარში ხდება კვირტის გახსნის დასაწყისი, ანუ კვირტი როდესაც იხსნება, აი ამ პერიოდში სასურველი ჩატარდება უკვე მეორე, მაგრამ ეს უკვე კომბინირებული წამლობა, კომბინირებული, ანუ კომბინაცია უნდა მოხდეს სპილენძის შემცველი პრეპარატის, ანუ ფუნგიციდების კომბინაცია ინსექტიციდებთან. ამ შემთხვევაში მხედველობაში მაქვს ისეთი აბეზარი და ძალიან ცუდი მავნებელი და გავრცელებული მავნებელი, როგორიც არის თხილის კვირტის ტკიპა და თხილის კვირტის ტკიპის საწინააღმდეგო ინსექტიციდების შერევა უნდა მოხდეს ამ შემთხვევაში. უფრო რა თქმა უნდა, ეს ხდება მხოლოდ და მხოლოდ იმ თხილნარეში, სადაც თხილის კვირტის ტკიპის გავრცელება 5%-ზე მეტი არის. ანუ 5%-ზე მეტი. აი ახლა აქ ხედავთ, რომ ეს აქ არ არის დიდი გავრცელება. ამ შემთხვევაში ჩვენ აღარ ვურჩევთ კომბინირებულ წამლობას, რომ ზედმეტი პესტიციდური დატვირთვის არ და ეკოლოგიას რო გაურთხევთ. აი ეს არის მეორე წამლობა ფაქტიურად და აი მესამე წამლობა უკვე აი თხილის ნაყოფის ფორმირების დასაწყისში, აი ქუჩაში გახსნას რო ეძახი, ზუსტად აი ეს ის პერიოდია, როდესაც უკვე საქმეში უკვე ერთვება ეს ჩვენი აზიური ფაროსანა და აი ამ დროს უკვე მესამე წამლობას ფაქტიურად ეს. ანუ ეს რა პერიოდია დაახლოებით? ეს პერიოდი არის უკვე მაისის ბოლო, ივნისის დასაწყისი. ოღონდ რა თქმა უნდა, აი მე წეღანაც აღნიშნე, რეგიონების და მიხედვით, რა თქმა უნდა, ეს უფრო ადრე მაისის დასაწყისიდანაც შეიძლება დავშვათ, ზოგი რიგ სოფელში დაბალ ზონებში განსაკუთრებით დაიწყოს, ხოლო მაღალ ზონებში უფრო შედარებით მოგე. იგივე ზუგდიდის მუნიციპალიტეტის მაღალ სოფლებში, იგივე წალენჯიხის და მარტვილის ასე შემდეგ მაღალ სოფლებზეა ლაპარაკობს, ზღვის ზონის და მაღალ სოფლებს. აი ეს ჰაერის ტემპერატურაზეა დამოკიდებული. რა თქმა უნდა, იმაზეა, როდესაც დადგება ის მომენტი კლიმატური პირობები, როდესაც ფაროსანა გამოზამთრებიდან გამოვა და გადაინაცვლებს თხილში ჯერ და მერე უკვე დანარჩენ სამეურნეო კულტურებში. აი ეს პირველი სამი წამლობა, რომელიც ფაქტიურად აუცილებლად ჩასატარებელია, ანუ მოიცვა უკვე ფაროსანას პერიოდიც და დანარჩენები უკვე მერე დაგეგმილია, ეს მთელ ამ სქემაშია ასახული. რა თქმა უნდა, არ უნდა დაგვავისოს მექანიკური ღონისძიება, ახლა მე აქ ვუყურებ, იცით რა, თხილის მოვლის კულტურა სამწუხაროდ ისეთი არ არის ჩვენთან და ეს არის ძალიან სამწუხარო მოვლენა. ჩვენს რეკომენდაციებში რა თქმა უნდა ძალიან დიდ ყურადღებას ამახვილებთ. აი ხა კონკრეტულად აი ამ ბახში რა პირობებია დარღვეული პრაქტიკაში რომ ამ ბახში პირდაპირ ჩანს, რომ ძალიან დიდი რაოდენობით არის არ მომდაყარი. ჯერ ერთი დასანორმებელია, აქ კიდე არაუშავს დაახლოებით 7 კი ბატონო, აქ დანორმებული, ანუ შტამბების რაოდენობა ამ ბაღში, ამ კონკრეტულ ბაღში შედარებით ნორმალიზებულია, მაგრამ ხედავთ როგორი ამონაყარი რაოდენობით არის. რა თქმა უნდა, ჩვენი უპირველესი რეკომენდაცია იქნება ამ ამონაყრის მექანიკურად განადგურება ყოველგვარი ქიმიის გარეშე, მაგრამ არსებობს რა თქმა უნდა თანამედროვე ქიმიური საშუალებები. ამ შემთხვევაში ხედავთ, რომ სადრენაჟე სისტემაც მეტნაკლებად არის. აქ არა, მე ვიტყოდი, რომ მაინც არ არის. აქ არ არის ის კარგი. რა თქმა უნდა, ისეთ ზონებში, სადაც დიდი რაოდენობით გროვდება ნიადაგში ნალექი და ჭარბი ტენია, რა თქმა უნდა, უნდა იყოს სადრენაჟო სისტემა მოწყობილი, მაგრამ სისტემა ისეთი, რომ მთლიანად თხილნარიდან გამოსული ზედმეტი წყალი მას ჰქონდეს გასასვლელი და გადიოდეს და მიადგეს. ხო, რა იყოს შეერთებული არხებთან. რა თქმა უნდა,
შესაბამისი ნიადაგის დამუშავების შედეგად ხდება გარკვეული ტერასები და წარმოქმნა ეს რა თქმა უნდა ხელს უწყობს თხილის კულტურას ამ შემთხვევაში ნორმალური ბაღია, მაგრამ სასურველი იქნებოდა კიდე გავიმეორებ ზედმეტი ამონაყრის მოცილება. და კიდევ ერთი რამე, რომ ძალიან დიდი ყურადღება მიექცეს აი ზუსტად ამ გაზაფხულიდან გასხვლა ფორმირებას. რასაც ფაქტიურად ყურადღება საერთოდ არ ექცევა. ეხლა უზად ის პერიოდია, რომ ფერმერები უნდა იყვნენ გამოსული და ინტენსიურად უნდა იყვნენ აი მოდებული თხილნარს და ხელში ეჭიროთ სეკატორი, სხვადასხვა ხერხი, სპეციალური ხერხები არსებობს და უნდა ხდებოდეს ფორმირება. იცით რა, ჩვენ ყველანაირად ვთილობთ, რომ აი ეს მექანიკური საშუალებები და ეს გასვლა ფორმირების მეთოდები მიბიტანოთ ფერმერებთან. და ბოლოს წინა წლის კულმინაცია მაინც აზიური ფაროსანა იყო და მინდა ამ თემით დავასრულოთ ჩვენი დღევანდელი გადაცემა. აზიურ ფაროსანასთან დაკავშირებით რა რეკომენდაციები გვაქვს თხილის კულტურაში, როგორ შეიძლება ავარიდოთ თავი ამას? აზიური ფაროსანა რჩება წელს და სამწუხაროდ ალბათ რამოდენიმე წლის მანძილზე ეს პრობლემა დარჩება დიდ პრობლემად. კი, თუმცა ამაში თავად მოსახლეობასაც შეუძლია აქტიურად ჩართვა, მათ შორის მექანიკური საშუალებებით, იგივე მოიზიდე და მოკალის მეთოდით, მათ შორის თხილის ბაღებში. თუ თქვათ შედის ის მაისის პერიოდში, ხო, დაახლოებით, როგორც თქვით, თხილის ბაღებში თუ გადაინაცვლებს, სწორედ ამ დროს შეგვიძლია მივცეთ ალბათ რეკომენდაცია, რომ სწორედ დააყენონ ის ფერომონები და ამ დროს მოიზიდოს. ჩვენ კარგად აღნიშნეთ მოიზიდე და მოკალი და ფერომონებს რაც შეეხებათ, ფერომონები არის იმ მეთოდის შემადგენელი ნაწილი, რასაც ზოგადად ბიოტექნიკური მეთოდია, რა თქმა უნდა, ფერომონი ამას ნიშნავს, მაგრამ ამ შემთხვევაში ფერომონი გამოიყენა შარშანაც ასე გამოიყენებოდა მონიტორინგის მიზნით. იმიტომ რომ ისე კი არ მოხდება ამ ქიმიური პრეპარატების შესხურება, რომ მოხდება მხოლოდ იქ, სადაც იქნება ამისი აუცილებლობა, ხოლო აუცილებლობა უნდა განისაზღვროს აი ამ მონიტორინგის სისტემის დანერგვით და ამოქმედებით. ეს დანერგილია, შარშან იმუშავა, წელს კიდევ უფრო დახვეწილი იქნება, რა თქმა უნდა. მონიტორინგის სისტემაში ეს დანერგილი, რომ ფერომონები, რომელიც განლაგდა სიგნალიზაციისთვის, იქ უნდა ყოფილიყო 10 იმაგოს რაოდენობით, მაგრამ იმასთან დაკავშირებით, რომ დღესდღეობით ძალიან დიდი პრობლემა ამ აზიურ ფაროსანასთან გამრავლება და მისი რიცხოვნობა ძალიან სწრაფად იზრდება, სასურველი არის და ალბათ ესეც მოხდება ფერმერებს, სადაც იქნება დაკიდებული ეს მონიტორინგისთვის ეს საჭერები. ყველა თითოეულმა მოსახლემ გააცნობიეროს ის, რომ როგორც კი მასზე 2 მაქსიმუმ 3 იმაგო იქნება, ან ნიმფა მიკროლი, ეს იმას ნიშნავს, რომ აქ არის საგანგაშო მდგომარეობა, ეს უნდა ეცნობოს სათანადო სტრუქტურებს და შემდეგ მათი გადაწყვეტილები და მეცნიერების უშუალოდ გადაწყვეტილებით მოხდება შესაბამისი ღონისძიებების ჩატარება. ასე რომ ამას თვითონ ყველა სათითაოდ ყველა ფერმერმა ის უნდა გააცნობიეროს და თვითონ აიღოს პასუხისგებლობის ძალიან დიდი წილი, რომ აი ეს დაკვირვებები თავიანთ ეზოებში თვითონ მოახდინონ და ამის შემდეგ რეაგირება, რომ სწორედ და დროულად მოხდეს ბრძოლის ღონისძიებების დასახვა და განხორციელება.